Ciaturidan, culturii s-a dat zecta dat suisa ministros Mhardacerit start, ia igo proiectma jazzi selecție turne sa cartuloși. Mi se pare glebși că hutkația ni jazz bandit hitmis mtel sa cartulos moiulis. Vinședi sam jazz band și da rasi sa haus, mi se nada hali proiectiv. Amaze dat rulebit schoam bebși culturii s-a dat zecta dat suis ministri Nicolas Rurua Isa Ubrevs, loge salme bit batono Nicolas. Proiecti, romosac, tu ar trebui analogia araux, jazzi selecție turne sa cartuloși. Batono Nicolas, ramdinat parto maștabiani proiecti, a ista amraelo deba mi se pare glebși msmenils. De asta cum ar trebui să ne vedem, arăsă de sacatul și asta tira marga că te bulă, tunța, istoria și practica și, asta tira mehteba, rogor să Europa și șerte buștate și am ascuia, e greț o debuli, sa lecție turne, rați în sacureba, ori țiritat fundamentul mizan, se tiare sa halita amante visa omocene, dar mi-e ora că lunebis popularizația, așa cum și muzicis, jazzul din muzicis popularizația, tel sacatul, teritoria de mitorum, ce e negociuțit, ar mutgenil nicis და პოტენციის ახალგაზრდობა ყავს და ეს ახალგაზრდობა ცხოვრობს მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, ამიტომ საჭიროა მოხდეს მათთან მიტანა ამ ძალიან დახვეწილი, ძალიან გემოვნებიან, ძალიან თანამედროვე მუსიკალური ჟანრისა, რომელშიც ქართველებს ყოველთვის მაშინაც კი როცა ჯაზი იკრძალებოდა ქონდათ განსაკუთრებული ნიჭი და ტალანტი. დღეს უკვე მსოფლიოს ჯაზი სცენაზე რამდენიმე ახალგაზრდა ქართველი შემოდის, რომელიც სწორედ აი ამ მუსიკოსების მიერ, ამ ხუთეულის მიერ, რომელიც ახლა ატარებს ამ სალექციო ტურნეს, იქნა აღმოჩენილი ნამეცადინები და შემდეგ უკვე დიდასტარზე გაშვებული. ამაზე ლაპარაკი, მე მგონი, ახლა უკვე ზედმეტია ლაპარაკი არის ბეკა გოჩიაშვილზე, გუნიჭიერას ახალგაზრდაზე, რომელიც დიდ სიტყვას ამბობს უკვე ჯაზის ყველაზე მთავარ ადგილას, ჯაზის მექაში, ასე ვთქვათ, ნიუ-იორკში, ასევე ბაჩა მძინარიშვილზე და ესენი ორივენი არიან ბატონი ზურაბ რამიშვილის მოწაფეები, რომელიც სწორედ მონაწილეობს ამ ტურნეში. ზურაბ ახლავთ ნამდვილად ხვაწმოსილი პედაგოგი, მიუხედავად იმისა, რომ ის საკმაოდ ახალგაზრდა თვითონ. ასევე აქ მონაწილეობს კონსერვატორიის რექტორი ბატონი ბეზო კუკნაძე, აქ მონაწილეობს ჯაზის ნამდვილი, როგორ გითხრათ, პატრიარქი საქართველოში თამაზ ყურაშვილი, რამდენიმე ახალგაზრდა მუსიკოსიც, ასე რომ ეს მთელ საქართველოს დაფარავს მომავალი რამდენიმე თვის განმავლობაში და ეს ძალიან ძალიან ბევრ ახალგაზრდა ტალანტს აღმოაჩენს. ეს არის ჩემთვის ძალიან მთავარი და ძალიან სასიამოვნო. ბატონო ნიკოლოზ, როგორ წარიმართება ეს პროექტი, რა იქნება, მხოლოდ ამხოლოდ ლექციები თუ როგორც ჭიათურაში იქნება ასევე კონცერტი და კონცერტის შემდეგ ვთქვათ ყველას ექნება თუ არა საშუალება რომ დაესწროს იმ სალექციო კურს, რომელსაც ეს ბრწყინვალე ხუთეული წარმოადგენს? Iar ეს არის ეგრეთ წოდებული workshop-ის სტილში გაკეთებული ონიზება, რაც გულისხმობს პირველ ნაწილ. პირველ ნაწილს, ეს იქნება საკონცერტო ნაწილი, ეს იქნება რეპერტუარი შესრულებული მსმენელისთვის, უფასოდ, რა თქმა უნდა, ბილეთები არ იყიდება. Და მეორე ნაწილი იქნება საუბარი ხელოვნებაზე. Და ამდენად აი ეს ორი კომპონენტი შექმნის იმ სინერგიას, იმ მომენტს, რომელიც ბევრ ახალგაზრდას გადააწყვეტინებს დარწმუნებული ვარ აი ამ უმშვენიერესი დარგით დაკავებას სამომავლოდ. ბატონო ნიკოლოზ, ასეთი ტურნეს განხორციელება სჭირდება შესაბამისი ტექნიკური მხარდაჭერა, რაც რამდენად არის ეს ბენდი აღჭურული იმ საშუალებებით, რაც მათ დასჭირდებათ? Ia specialurat mohta aia gadatanis portatuli aparaturi ședzena, ცოტა ხნის უკან მათ ააქტეს უმაღლესი ხარისხის აპარატურა უკვე, ისინი გუშინაც გამოიყენებდნენ ამას ჭიათურაში. ჭიათურა იყო ფაქტიურად პირველი ადგილი, სადაც ეს ლექციების კურსი დაიწყო და ტექნიკური თვალსაზრისით ესენი აქტიურები არიან, ეს მუსიკოსები უმაღლეს დონეზე, ისე როგორც ეკადრება ასეთი დონის პროექტს. ასევე მინდა ვისარგებლოთ და დიდი მადლობა მინდა უთხრა ჭიათურის ასეთ სასულე ინსტრუმენტების უკვე მრავალწლიან ტრადიციას, ფესტივალის ტრადიციას, რომელიც ბატონმა ლევან ცხადაძემ და მისმა უცხოებმა მეგობრებმა დააფუძნეს, მესამე წელია. ისინი ამით უკეთებენ პოპულარიზაციას, ჩასაბერი ინსტრუმენტების ხელოვნება საქართველოში, იმიტომ რომ მთავარი პრობლემა ამწუთას ჩვენ ორკესტრებში სწორედ ჩასაბერი ინსტრუმენტებია და თუ არა ახალგაზრდების მოსვლა კლასიკური მუსიკის ამ დარგში, შეიძლება ვთქვათ, რომ რამდენიმე წელიწადში ჩვენი ორკესტრების დიდი ნაწილი გაცარიელდება. ამიტომ ლევანი მართლაც ეროვნული მნიშვნელობის საქმეს აკეთებს მუსიკისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. წარმატებას გისურვებთ თქვენც და რასაკვირველია ამ ორ არაჩვეულებრივ ფესტივალს. მადლობ თქვენ. ახლობლებს.